კარგი, გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. სულს გვაქვს სურვილი აპოვნების. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, შემდეგ მონაწილეზე უნდა გადავიდე. ამ ადამიანს თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, არა მარტო თქვენ, ჩვენი ტელემაყურებლები ძალიან კარგად იცნობთ. მივესალმოთ ბრაიან იდოუ. იდოუ გონანინა. ქუთაისელებს გადაურხა სამტრედია. იო! სამტრედია? არე თქობა სამტრედიელი როა. იმერელი. იმერელი, რაგანი იმერ. აშკარად გვირაბს იქით საქართველოს რო შეხედა. რა თქმა უნდა. ესე იგი ძალიან საინტერესო ანკეტა აქვს, უცებ გადავხედოთ. ასაკი დღეს გავხდი 27 წლის, ესე იგი როგორ გვაპარებს რომ მივლოცოთ, ფული ჭირდება ესე იგი. ესე იგი ფული ჭირდება. იმ კვირაში რომ მოვიდეს, იმ კვირაში დაბადების დღე იქნება, ვიცი? საცხოვრებელი ადგილი დოლარის კურსია დამოკიდებული. ძალიან კარგი. კარგია, განათლება განსაკუთრებული. საქმე საყვარელი სიმღერა. საყვარელი ქვეყანა, ჩემი ნიგერია. ნუ ბრაიანი ნიგერიდან არის. შემოდადულეთო. ნიგერია ჩე საყვარელი სიმღერა, ერთი კაცის ქართველობა კი არა. წაგვიმღერე. და საყვარელი ანდაზით მინდა დავამთავრო ალბათ და თქვენი საყვარელი ანდაზა კოკასაში რაცადგას იგივე გათმოსდით ბრაიანი რო იძახ წეს ბრაიანი საყვარელი ანდაზა და საყვარელი ანდაზა ბრაიან კარგით ძალიან კარგია რო ჭმუნვით არ ვართ ძალიან სასაცილო ანკეტა ჰქონდა წარმოგვიდგინა ბრაიანმა ძალიან კარგი ასეთივე კარგი ხუმრობები თუ ექნება რა თქმა უნდა სიამოვნებით გაიღება სეიფი დაბადებისთვის გადაიხდი რესტორანში. დღეს დაბადებისთვის გადაიხდი რესტორანში. რაიან ზად ხარ? ზად ვარ. ზად არის მაცემული ჟიური. ზად დავიწყოთ. ერთი სული მაქვს, ოდეს მოვისმენ ხუმრობებს, ამიტომ ცოტა ვჩქარავ. 3 2 1. აკალი შემოსილი რო ვიქავი საქართველო, ძალიან გამიჩნდება. ეკლა საქაიფოთვალ მუშობური ადგილზე შემოსავლად, შემოსავლით ნორმალურად მაგ ეს მაგ საჭველი ნიგერიულიც მიყვას და ქართულიც მაგრამ ნიგერია შოს არის და აგ საჭველი კიდე სერტის პასი აქვს ამ საქართველოს ძალიან ამ საქართველოს ბაზაში ძალიან ძვირია ყველაფერი ვერაფერი ვერ ვიკიდე ჩიტო შე რაგენაგლება კიდაგი კлау სუკანინდორს ნორა დეიდა ჩიტოვიჩ ჩიტოვიჩ აა ჩიტოვიჩ გააცინა მიმართოთ პირდაპირ იყო ოჯახისეული ოჯახზე მეიტანა პირდაპირ აჰა ინდაუზე საქმელი არ გქონია ბრაიან გილოცა 50 ლარი შენია ხო არ წახვიდოდი არა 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 ძალიან კარგი აა მზად ვართ რომ გავაგზავნოთ გო კი ბატონო ბატონ ნიკოლოს ბატონ თათია მზად ვართ 3 2 1 ამ წინას ისეთი შიში ჭამე ძლიერა გავწეცდი საქეში რომ ჩავყედე მაგრად მომეწენა შევიტავი ეკლა გააცინა ეთქენ ცივილიში ქუშაში მიდივართ რა ყველა ვინც მიკურებდა სიცილით ვერ იკავებდა მაგარი გამიქცა საქში რომ მივერი თურმე დუკანი მკოლია ღია აა შეტოვის ეცი მინდა შენტენეტა ვიქეიპო რესტორანში პულს მე გადავიქნი მაინც შენ შამოსული კაცი გარა ესე იგი ერიშის მიტანა იგებს მოკლედ რა ხო რა დიდი მადლობა ბატონო ბრაიერ დაპირ ზეწოლაა ჩიტოვის ახლა როგორ შეიძლება ესე თქვა მადლობა ბატონო ბრაიერ მე მინდა მოგილოცო 100 ლარი შენია ბრაიერ მაგრამ ეს იმას არნიშნავს რომ ეს ისღირებული 100 ლარი რომელიც შენ აქედან წაგიღია ჩემო კარგო ამიტომ მე მაინც დავსვავ ტრადიციულ კითხვას მზად ხარ აგრძელებ გაქვს სურვილი არ გაქვს სურვილი თი ვაზელებ აგრძელებ ძალიან კარგი პატუცემო ჟიური 3 2 1 შიტოვის ასლა რა ჭაუ არა ყორივი ამ ბოლო დროს პაროდიების გაკეთების დავამოგავე მაგრად დიდინას პაროდს გავაკეთებ აა გაშეძლებოდა შეძლებოდა
მე დარწმუნებული ვარ, მეც სომჯი არ იყავი ჟიურში, კარგად გავიცნობ და ხუმრობაზე. ძალიან კარგი ხუმრობა იყო რომ ო და სილარი მოაგებინა ბრაიანს, მიულოცოთ. ბრაიან. ნუ ტრადიციული კითხვა მინდა დაგისვა. ანუ 200 ლარზე როცა ავდივარ, გოჭი გვაქვს უკვე საახალწო სუფრაზე. შეიძლება ითქვას. გოჭი სახში ჯეჯამს ინდაურს ჩემთან. ინდაურს ჩიტოვისთან ჯან, მორადაიდას გამზადებულს. არა. აღარ აგძლებ? არ გიხსნა. აგძლებ თუ არა? არა, არა, არა. არა, არა. ერთი ხუმრობა ამ მაშინ ერთი პაროდია გაგვიკეთე ვინმეს იგი. კიდე ერთი პაროდიას მიშას გავაკეთებ კიდე. კარგი. დრო ხო არ ჩავრთოთ ხო, ფიქრობ? რა მის? არა, როგორ ადამიანს ისე თქვას მე. დაი ჩათე დროს. ჩავრთო? ა? მივესალმოთ ბრაიანის გამბედაობა. ო? 2 1. აკა შეიძლება და შეიძლება და ძალით გავაცინე, ნუ ძალით გავაცინე. ძალით გავაცინე ყველა. იქეთან ვიღაცები თქვა და რატო არ იცი შენ მოუპტი შენ დედას. მოკლედ, всё, ანუ კიდე გექნება შენ რა. აი, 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 კაცო. იცი, სადაც აი, თამაში არ გავიცინე. არე, მათასი და ეგ არის. აი, ერთი კუბროსის ხო რა. არა, არა, დრო არ გინდა. აღარ უნდა, ყოფნის. ანუ 400 ლარზე გაჩერდა პატივცემული, მივესალმოთ. აი პატრონის აკალმა მანქანა ამ დილას ჩამიარა გვერდზე ისეთი შავია შიშისგან ვაფშე შემიშინდა რა მოდი მოდი გაიქერი შენ სოფხაზე რომ მოდი მოდი გროვი გაი გაი ასე იცავო განაცემი შეიძლება მიერი ოთხი ლარი მიაქვს მადლობა მადლობა ბრაიან, მაიკა. მადლობა, რომ გასწრებით. მადლობა, რომ გასაახლოვეთ.